ადგილამშვიდობის. ეხლა ვართ ერთი ღუმში. ამ ობიექტზე იყო დაგებული, ნუ სხვა კომპანიის იყო დაგებული ველური ბალახი, მინდვრის ჭანგა. მერე რა ვიცი, აღარ მოეწონათ. მერე ერთი პერიოდი დავუცხით მსხვილფოთოლას წამალი, რომ მსხვილფოთოლა გამქრალიყო. მერე ის რო გაქრა, აღარც ის აღარ მოეწონათ, ჩვენ გამოგვიძახეს. მერე გვიტყეს, საერთოდ აღარ გვინდა ესაო და გვინდა პოინტარი დაგვითესროთო და დავუსხით მთლიანად აქ ურაგანი. ანუ ამიტომ არის აქ გადაკეთლებული, სარწყავი სისტემა გაკეთებულია. ეხლა ამ ბალახს ავიღებთ. ხო და შემდეგ დავთესავთ კოინდარს. აი აქ მაგალითად ამ ადგილზე არის ჩრდილი, აქ ჩრდილისას და დანარჩენს აქეთ ზის კოინდარს.